ეს ერთმორწმუნეობაც თავიდან ბოლომდე მითია, მითი რომელიც რუსეთმა გამოიყენა საქართველოში მორალური უპირატესობის მოსაპოვებლად და დასანახებლად, თითქოს იგი განსხვავდება სხვა დამპყრობლებისგან. ის საკუთარ თავს წარმოაჩენდა როგორც მხსნელს სხვა ალტერნატიული დამპყრობლებისგან, ხო, მანამდე იყვნენ ირანი, ოსმალეთი და ახლა შემოვიდა ბრჭყალებში ერთმორწმუნე რუსეთი, რომელმაც თითქოს უნდა გვიხსნას. სინამდვილეში ეს იყო ყველაზე უფრო ბრუტალური ოკუპაცია, რომელმაც ჩანასახში მოსპო ის რაც შესაძლოა ქცეულიყო ჩვენს ოქროს ხანად. ეს იყო პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა, რომლის დროსაც აი 3 წელიწადში რეალურად ყვაოდა მეცნიერება, კულტურა, საქართველოს პოლიტიკური უფლებებისა და პროგრესის თვალსაზრისით გაცილებით წინ იყო ვიდრე ევროპის ბევრი სახელმწიფო. იქნებოდა ეს ქალთა უფლებები, იქნებოდა ეს თვითმმართველობა, ეკლესიისა და სახელმწიფოს დანაწევრება თუ სხვა მიმართულებები. საქართველო იყო მაგალითი მსოფლიოს წამყვანი სახელმწიფოებისთვის და აი ეს ყველაფერი მოსპო რუსულმა ბოლშევიკურმა სისხლიანმა რეჟიმმა, რომელიც გაგეცინებათ და იმ 3-წლიან პერიოდს ოქროს ხანას საქართველოს თანამედროვე ისტორიაში მოიხსენიებდა როგორც სისხლიან 3 წელს. ეს მითი ხო ყველაზე მეტად გავრცელებულია ეკლესიურ ადამიანებში, რომლებიც თვლიან რომ რაღაც ერთმორწმუნეები ვართ და ეს რუსული მართლმადიდებლობა გვიცავს რამისგან. სიამდვილეში ყველაზე გამხრწნელი, ყველაზე ღრმა და შორი შედეგების მომტანი არის სწორედ აი ყველაზე მსოფლიოში ყველაზე მაუნებლური ეკლესიის მოღვაწეობა და რუსული მართლმადიდებლური ეკლესია ეს არ შეიძლება განიხილო არც პოლიტიკის და არც მათ შორის სამხედრო ელემენტის მიღმა, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ ჯარის დამხმარე ერთი ნაწილი დიდი და უშიშროების დაზვერვის და ასე შემდეგ, ხო, შემადგენლების სრულიად და აი იდენტობაზე რაც არის, ხო, პირველი რა უნდა მოვიდეს ნორმალურ ადამიანს, რა უნდა გაახსენდეს, ხო, მართმადიდებლები შემოდიან და ყველა შენ ეკლესიას აოხრებენ, ათეთრებენ ფრესკებს და ასე შემდეგ. ესეც მითი მართლაც დაკავშირებულია იმასთან, რომ სანს კარგი ურთიერთობა ქონდა ეკლესიასთან, მორწმუნე ადამიანს კი ესეთ მითებიც არის. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც, ну, პარად ჯერათ, რომ ის იყო ფარული მორწმუნე, რაც, ну, არანაირად სინამდვილეს არ შეეფერება. სტალინი თავდაპირველად როგორც ჩანს მართლაც იყო მორწმუნე, სწავლობდა სასულიერო სემინარიაში, თუმცა სემინარიის პერიოდშივე, როგორც ვიცით, მისი არაერთი ბიოგრაფიიდან ის ათეისტურ პოზიციაზე გადადის და შემდეგ უკვე ხდება, ასე ვთქვათ, მებრძოლი ათეისტი, რამდენადაც ის კომუნისტი ხდება და კომუნიზმი იმ პერიოდში რუსეთში იყო სწორედ რადიკალურად ათეისტური იდეოლოგიური მოძღვრება. და არსად ვერსად ვერ ხვდებ ჩვენ სტალინის ვერცერტ ჩანაწერში, არც მისი უახლოესი გარემოცვის მოგონებებსა თუ ჩანაწერებში ვერ ხვდებით იმ ფაქტს, რომ სტალინი თვითონ იცვლის თავის დამოკიდებულებას, პირად დამოკიდებულებას რწმენისადმი, რელიგიისადმი, ის სიცოცხლის ბოლომდე რჩება ათეისტი. სტალინს ჰქონდა გადაწყვეტილი 51 წლამდე ეკლესიის და რელიგიური ყველა ორგანიზაციების, მათ შორის მართლმადიდებელი ეკლესიის სრული განადგურება. რომ მოავიღოთ ეს, თქვათ, სუთა სტატისტიკა, რუსეთის იმპერიაში არსებობდა 40,000 ტაძარი, მოქმედი ტაძარი და სადღაც 51 წლისთვის ომის დაწყებამდე იყო მხოლოდ 300-500 მოქმედ ტაძრად. ფაქტობრივად და ამასთან დაკავშირებით არსებობს მასალები, გადაწყვეტილი იყო რელიგიური ორგანიზაციების სრული განადგურება. ცნობილი ფრაზა არის, რომ 1927 წლის 1 მაისამდე ღმერთის ხსენება საბჭოთა კავშირში აღარ უნდა იყოს. ამავდროულად სტალინის სახელთან არის დაკავშირებული მსოფლიო ისტორიაში ყველაზე მეტი, არა მარტო უბრალოდ ადამიანის განადგურება, ყველაზე მეტი სასულიერო პირის განადგურება, ყველაზე მეტი
ტაძრის დაანგრევა, ყველაზე მეტი ბერმონაზმის განადგურება, გადასახლება, უამრავი სასულიერო პირის მრევლის მიზანმიმართული განადგურება. მხოლოდ 1927 წლიდან 51 წლამდე ითვლიან 100,000-ობით დახვრეტილ სასულიერო პირს მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით. განადგურებული ეკლესიების რაოდენობა დაახლოებით 10,000 სცილდება საბჭოთა კავშირის მასშტაბით. საქართველოში მოქმედი ტაძარი, მაგალითად 1929 წლისთვის, იყო სულ 3. ამ პერიოდში დაკეტილია სვეტიცხოველი და შეიძლება ითქვას, რომ მებრძოლი ათეიზმი არის საბჭოთა ტოტალიტარიზმის ერთ-ერთი მთავარი სამარკო ნიშანი. სასულიერო პირებს ეკლესიას არ შეუძლია ღიად არანაირი რიტუალის შესრულება, არანაირი ქადაგება, არანაირი გავრცელება საკუთარი სარწმუნოებისა, აკრძალულია რელიგიის თავისუფლება, როგორც ასეთ. რაღაცა იცვლება 1941 წელს, მას შემდეგ, რაც ნაცისტები შემოიჭრებიან საბჭოთა კავშირში. პირველ რიგში აქ რასაკვირველია მნიშვნელოვანი იყო, რომ ომის დროს რეპრესიები უბრალოდ ვერ გაგრძელდებოდა, ასევე იყო მნიშვნელოვანი, რომ გარკვეული კონსოლიდაცია მომხდარიყო და სტალინი იწყებს გარკვეული ფიგურების გამოყენებას, ძველი დროიდან გარკვეული მეფეების სახელების გამოყენებას, ეს არის ნეველი, ეს არის დონელი. ეს ფაქტორი გარკვეულწილად მუშაობს. სტალინი უკვე კარსმომდგარი, ასე ვთქვათ, მოსკოვის კარსმომდგარი ნაცისტური არმიის პარალელურად აღლუმს გამართავს მოსკოვში 7 ნოემბრისთვის და აი ამ აღლუმზე ის მიმართავს მოსახლეობას თითქოს აი რელიგიური მოწოდებ, რელიგიური მიმართვით. არა ამხანაგებო, არამედ ძმანო და დანო, ბრატია ის სიოსტრი, აი ესეც მიმართვა ჰქონდა. რასაკვირველია, მას სჭირდებოდა პატრიოტული სულის მობილიზაცია და შესაბამისად მას მობილიზაციისთვის სჭირდება სწორედ რელიგიური ფაქტორიც, რელიგიის მიმართ განსხვავებული დამოკიდებულების დემონსტრირება. დასავლელი მოკავშირეების მხრიდან იყო ძალიან ცხადი მოთხოვნა, რომ შესრულიყო წვენისა და სინდის თავისუფლებისთან დაკავშირებით საბჭოთა კავშირის მიდგომა და შესრულიყო რელიგიის პოლიტიკა. ცხადი ხდება მოლაპარაკებების ჩანაწერების მიხედვით, ვიცით ამის შესახებ, რომ ერთ-ერთი საკითხია მოლაპარაკებებისა იყო რელიგიის თავისუფლების დაშვება თუნდაც მინიმალურ დონეზე და ეს იქნებოდა პირობა ლენდლიზის დახმარების მაგალითად და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ 53 წელს, კონკრეტულად 53 წელს იცვლება დამოკიდებულება სტალინისა რელიგიისადმი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ 41 წლიდან 53 წლამდე სტალინ ცვლის გარკვეულ პოლიტიკას, ოღონ ცვლის მხოლოდ უცხოური პროპაგანდისთვის. მას შემდეგ, რაც ფაქტობრივად განადგურებული იყო მთლიანად ეკლესია და სასულიერო ერიტა, ფაქტობრივად 53 წლიდან, 54 წლიდან სტალინი იწყებს ახალი სასულიერო ელიტის, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებას, ახალი ეკლესიის ჩამოყალიბებას. ათასცხრაასორმოცდასამ წელს როგორ შეიფსო საეკლესიო მსახურთა რიგები. მოხსნეს ფრონტის ხაზებიდან, პირდაპირ, ესე შეიძლება ითქვას, რომ ფრონტის ხაზებიდან მოხსნეს ენკავედას თანამშრომლები და გაუშვეს ეკლესიაში სასულიერო პირებად. 53 წლის შემდეგ შეიძლება ითქვას ის, რომ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობის მიღმა შეუძლებელი იყო ვინმეს ეკლესიაში ან მღვდლად ან მითუმეტეს ეპისკოპოსად მურთხევა. ეს იყო ადამიანები, რომლებიც პირდაპირ იყვნენ დაკავშირებულები საბჭოთა სპეცსამსახურებთან და ასრულებდნენ მათ დავალებას, განსაკუთრებით საგარეო ასპარეზზე, იმიტომ რომ მთელი საბჭოთა კავშირის განმავლობაში ეკლესია არანაირ როლს ფაქტობრივად არ ასრულებდა თვითონ უშუალოდ საბჭოთა კავშირში თუ ამა თუ იმ რესპუბლიკაში, მათ შორის საქართველოში. არ იყო იმდენად მნიშვნელოვანი ეკლესია საჯარო სივრცეში, თუ კულტურულ, თუ სოციალურ, თუ მით უმეტეს პოლიტიკური
თვალსაზრისით. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რა ფუნქციას აძლევს ეკლესიას და რელიგიურ ორგანიზაციებს სტალინი. ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია გავიხსენოთ 58 წლის რუსეთის საეკლესიო კრება და თქვენ წარმოიდგინეთ რა რეზოლუციები იყო მიღებული ამ კრებაზე. პირველი რეზოლუცია იყო რომის კათოლიკე ეკლესიის წინააღმდეგ, მეორე რეზოლუცია იყო ეკონომიკური მოძრაობის წინააღმდეგ, მესამე ანგლიკანური ეკლესიის წინააღმდეგ და მეოთხე იყო ძველი კალენდარი, რო არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის ფუნქცია, რომელიც მან მისცა ეკლესიას, ეს იყო ანტიდასავლური პროპაგანდა. სტალინმა დააბრუნა ძველი პროექტი და ეს ნიშნავდა დაპირისპირებას, ასე ვთქვათ, იმ რელიგიური ორგანიზაციებისა, რომლებიც იყვნენ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, დაპირისპირებას სხვა სამყაროსთან, ან დასავლურ სამყაროსთან და ეს ანდერძად დატოვა იოსებ ბესარიონ სტალინმა. საქმე ის გახლავთ, რომ თუ კი ვთქვათ, საბჭოთა ტოტალიტარიზმი 1953 წლამდე გარედან და მასშტაბურად ებრძოდა ეკლესიას, ანადგურებდა ფაქტობრივად ეკლესიას, 53 წლის შემდეგ საბჭოთა ტოტალიტარიზმი პირდაპირ ამოიზარდა ეკლესიაში სტალინის ფიგურის სახით. ჩვენ რომ ნახოთ სასულიერო პირების მიმართვები სტალინისადმი, იოლად შევამჩნევთ, რომ ეს არის ფაქტობრივად ღმერთისადმი მიმართვები. მას მიმართავენ როგორც მთავარ მშვიდობის მყოფელს, როგორც იმედს კაცობრიობისას, როგორც წინამძღოლს მთელი კაცობრიობისას და აი მსგავსი პანეგირიკული ჰიმნოგრაფიული ტექსტები არის, ასე ვთქვათ, დამახასიათებელი ამ პერიოდისათვის სწორედ საეკლესიო პირების მხრიდან. საბჭოთა კავშირის სალენს ჰქონდა იმედი, რომ ის დაიპყრობდა თურქეთსა და საბერძნეთს და ახაც დასჭირდებოდა მართლმადიდებელი ეკლესია, მაგრამ ტრუმენის დოქტრინის შემდეგ მან ეს უკვე აღარ შეძლო და მას აღარ სჭირდებოდა ეკლესია და ამიტომ ისევ, ასე ვთქვათ, ეკლესიების გახსნა ისევ შეჩერდა. 58 წლის შემდეგ ხრება, აბსოლუტურად ხრება ამ თვალსაზრისით მართლმადიდებელი ეკლესიისადმი სტალინის რაიმე სახის ინტერესი. არის ისეთი მითები, რომლებსაც რაღაც ფაქტობრივი მასალა უდგას უკან. მაგალითად ეს არის, რომ აი მან მის დროს საქართველოს ავტოკეფალია ცნო რუსეთმა. ავტოკეფალია რუსეთის ეკლესია ცნო 1927 წელს. და არა 1953-ში, როდესაც სტალინმა დაიწყო ეგრეთ წოდებული შემობრუნების პოლიტიკა, ანუ რაღაც ფლირტი ეკლესიასთან. ხოლოდ მას შემდეგ, რაც 53 წელს სტალინმა დაუშვა პატრიარქის კურთხევა რუსეთში, შემდეგ უკვე ამ ახალმა პატრიარქმა სერგიმ დაიწყო საქართველოს ეკლესიასთან ევქარისტიული კავშირის დამყარება. ეს იყო ფაქტი და არა ის, რომ ავტოკეფალია აღიარა. საბოლოო ჯამში ავტოკეფალიის აღიარება მაინც კონსტანტინოპოლზე არის დამოკიდებული და ამიტომ 1990 წელს არის ოფიციალურად საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ავტოკეფალურ ეკლესიად აღიარებული. ეს იყო უბრალოდ კეთილი, ასე ვთქვათ, ჟესტი საქართველოს ეკლესიისადმი მოსკოვის ეკლესიის მხრიდან. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ შეიძლება ასე ითქვას, რომ კომუნისტური იდეოლოგიის ადგილს იკავებს პოლიტიკური მართლმადიდებლობა. როცა ვამბობ პოლიტიკური მართლმადიდებლობის შესახებ, არ გულისხმობ მართლმადიდებლობას როგორც სარწმუნოებას, როგორც თეოლოგიურ სისტემას. ის სრულიად განსხვავებული იმისგან, რასაც პოლიტიკური რუსული მართლმადიდებლობა შეიძლება დაერქვას. პოლიტიკური რუსული მართლმადიდებლობა არის აღმოცენებული რუსულ იმპერიულ იდეაზე, რომელიც რუსულ თვითახმას ეფუძნება, რომ თითქოს რუსეთი არის მესამე რომი. სტალინის აი ამ ხატების წამოწევა სწორედ უკავშირდება დღევანდელი რუსეთის პოლიტიკას და სწორედ იქიდან მოდის ეს, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, პუტინი მთლიანად, ასე ვთქვათ, დაჯდა სტალინის ხატებას და იქაც იწყება ამ სტალინის კულტის ხელახლა წამოწევა და პარალელურად აქაც შემოდის ეს ტენდენცია გარკვეული ძალების მიერ და გარკვეულ ინსტიტუციებში ხედავთ, რომ აქტიურად ინერგება.
ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც დღესდღეობით ებრძვის არამარტო მართლმადებელი ტრადიციის მქონე სახელმწიფოებს, არამარტო მართლმადებელ ეკლესიას, არამედ ებრძვის მსოფლიო მართლმადებლობას, ასე ნამდვილად შეიძლება ითქვას, ეს არის სწორედ დღევანდელი პუტინის რუსეთი, დაწყებული იმით, რომ 2008 წელს ის იჭრება საქართველოში, შემდეგ იჭრება მართლმადებელი ტრადიციის მქონე უკრაინაში, საფრთხეს უქმნის მოლდოვას და ასევე დასრულებული იმით, რომ რუსეთის მართლმადებელი ეკლესია, რომელიც არის ინსტრუმენტი ამ შემთხვევაში და ამას თვითონაც აღიარებს ამ ეკლესიის მესვეურები თავადაც აღიარებენ, არის ინსტრუმენტი რუსული გეოპოლიტიკის ხელში, წყვეტს კავშირს მსოფლიო მართლმადებელ ეკლესიასთან, კონსტანტინოპოლის ეკლესიასთან, ალექსანდრიის ეკლესიასთან, საბერძნეთის ელადის ეკლესიასთან, კვიპროსის ეკლესიასთან, ყველა იმ ეკლესიასთან, რომელსაც აღიარებული აქვს უკრაინის ავტოკეფალია, რასაც შეგვიძლია დავარქვათ ისტორიული სამართლიანობის აღდგენა, ვინაიდან სწორედ უკრაინა არის, კიევი არის ემბაზი, ასე ვთქვათ, სლავური სამყაროსი და თუ ვინმეს უნდა ქონოდა ავტოკეფალია, ეს იყო რასაკვირველია უკრაინა. თანამედროვე რუსეთის მთავარი პრობლემა, რაც თანამედროვე სამყაროს პრობლემათ არის ქცეული, არის ის, რომ რუსეთი ვერ შეეგუა იმპერიის რღვევას და ვერ შეეგუა იმ ფაქტს, რომ ის უნდა იქცეს ჩვეულებრივ ეროვნულ სახელმწიფოდ. ეს პროცესი გაიარა ყველა იმპერიამ, ყველა იმპერია, რომელმაც ეს პროცესი წარმატებით გაიარა, შეძლო ტრანსფორმაცია და დღეს წარმატებული ქვეყნები არიან, მაგრამ რუსეთს ეს არ შეუძლია, რუსეთი ცდილობს იმპერიის აღდგენას და რასაც მე ცდილობს, მით მეტად ახლოვდება მისი როგორც არამხოლოდ იმპერიის, არამედ ეროვნული სახელმწიფოს რღვევაც. და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ჩვენ ამ ფაქტს შევესწრებით, ქართველების ეს თაობა ამ ფაქტს შეესწრება, იმედია მონაწილეც ვიქნებით ამ ყველაფრის, მაგრამ აი ამ ძალისხმევის ცენტრალური ნაწილი გახლავთ რუსული პროპაგანდისტული საინფორმაციო მანქანის დანგრევა, რაც არის ჩვენი ამოცანა. ერთადერთი, რასაც რუსეთი თავის მეზობლებს სთავაზობს, აი მართლმადებელი ტრადიციის მქონე მეზობლებს სთავაზობს, არის ეგრეთ წოდებული ერთმორწმუნეობის პოლიტიკა, ხომ? რას გულისხმობს ეს პოლიტიკური ერთმორწმუნეობა? გულისხმობს სრულ ნეგაციას, სრულ დემონიზაციას დასავლური სამყაროს, დასავლური პოლიტიკის, დასავლური კულტურის, დასავლური სოციალური თუ იურიდიული სისტემის, ეკონომიკის და ასე შემდეგ. როდესაც ეკონომიკური არგუმენტები აღარ არის, სოციალური არგუმენტები არ არის, ადამიანები ხედავენ იქ როგორ ცხოვრობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბოლო ასე ვთქვათ, მაშველი რგოლი არის ხოლმე, ეგრეთ წოდებული მესამე რომის იდეა, რომ იქ ჩვენ გვართმევენ ჩვენ თვითყობადობას, კულტურას, რელიგიას და ასე შემდეგ. სინამდვილეში ევროკავშირში გამოიყოფა ასეულობით მილიონობით თანხა, რომ აღდგეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, იგივე ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების აღდგენაში ვარძიიდან დაწყებული ცვეთისხოვლით დამთავრებული უამრავი თანხა არის გამოყოფილი ამერიკული და ევროპული ორგანიზაციების თვალსაზრისით და თუ ვინმე გადაგვიღება ეს ტაძრები და ჩამოანგრია ზუსტად ის, თქო, ჩვენი რელიგიის ადარეჯოზე და მართლმადიდებლობის ადარეჯოზე მდგომი რუსეთია. ძალიან კაი მაგალითია, სხვა შორის ტრაბზონთან არის სულემა, ესეც სამონასტრო კომპლექსი და ზედა აქ მთელი ისტორია წერია შესასვლელში და საქმეც არის, რომ ეს იყო ბიზანტიური, იქ არის ქართული ნაწილებიც, ფრესკები და ასე შემდეგ. როდესაც თურქებმა დაიპყრეს, ყველაფერი შეინახეს ისე, როგორც იყო. მერე ომის დროს დაიპყრეს რუსებმა და შეათეთრეს და გააოხრეს ეს ყველაფერი და მერე თურქებმა როცა დაიბრუნეს, რესტავრაცია ჩაუტარეს და აღადგინეს და ისევ ისე აქვთ შენახული რა. იგივე აფხაზეთში ეს არის დანგრეული ეკლესიები, ეს არის ჩამორთმეული ეკლესიები, გადაღებილი ეკლესიები და იგივე მაგალითი გვაქვს რუსეთ-უკრაინის ომის დროს, რამდენი ეკლესია დაანგრია და გაანადგურა რუსეთმა უკრაინის ტერიტორიაზე. პუტინი ამბობს, რომ მანამდე სანამ იქნება მართლმადებლობა, უკრაინა და რუსეთი იქნება ერთად. Ну, ფაქტობრივად რუსეთი უკრაინა არ არსებობს, ამას გულისხმობს, ხო? ეს იქნება ერთი სული. აი ესეთ სიტყვებს ამბობს პუტინი და ეს მიუთითებს იმაზე, თუ რა მნიშვნელოვან როლს ასრულებს აი პუტინის
ექსპანსიონისტურ პოლიტიკაში მართმადებლობა როგორც ექსპანსიის და აგრესიის ოკუპაციის ლეგიტიმაციის საფუძველი და მეორე მხრივ რა როლს ასრულებს დასავლეთის წინააღმდეგობის თვალსაზრისით. 2003 წლიდან მუშაობს ერთობლივი სამუშაო ჯგუფი რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროსა და რუსეთის საპატრიარქოს ერთობლივი სამუშაო ჯგუფი, რომლის ამოცანა არის საერთაშორისო არენაზე ქმედებების კოორდინირება იმ საგარეო პოლიტიკური ამოცანების მისაღწევად, რასაც სახავს კრემლი. ამიტომ ეს ისტორიის გაყალბება ეს არ არის ის, რომ უბრალოდ ვიღაცამ ასე იფიქრა. არა, ეს არის არსი მთლიანად იმ სისტემისა, რომელიც იდგა და დღესაც სამწუხაროდ დგას, იმიტომ რომ არამხოლოდ სამართალმემკვიდრეა რუსეთის საბჭოთა კავშირის, არამედ ასე ვთქვათ, მისი იდეოლოგიური მემკვიდრეც, იდეოლოგია შემთხვევაში კომუნიზმის არგულისმო. ის ჩეკისტური ნომენკლატურა დარჩა და დღესაც მართავს სახელმწიფოს. ამიტომ აი ამ სულიერმა მემკვიდრეებმა ნახეს, რომ ამითი ძალიან ადვილია მართვა არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ევროკავშირი საკმაოდ მრავალფეროვანი არის რელიგიის და მიხედვით და ასევე მრავალფეროვანია ქვეყნების შიგნით რელიგიური სტატუსების და მიხედვით. მაგალითად, მართლმადიდებულ საბერძნეთში არავის არ ამოუღია კონსტიტუციიდან შესავალი სიტყვა, რომელიც ეხება წმინდა სამებას, რომელზედაც იფიცებს ხოლმე პრეზიდენტი და სხვა თანამდებობების პირები. იგივე საბერძნეთში მართლმადიდებლობა ოფიციალური სახელმწიფო რელიგიაა და ასევე არავის არ აუგრძალია ის მას შემდეგ, რაც შევიდა საბერძნეთი ევროკავშირში. იგივე მდგომარეობაა ბულგარეთში, იგივე მდგომარეობაა რუმინეთში. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ევროკავშირი არ ებრძვის რელიგიას, არ ებრძვის მართლმადიდებლობას და ეს ქვეყნის გადასაწყვეტი რჩება ბოლომდე. უბრალოდ, რაც მნიშვნელოვანია, არის ის, რომ არ უნდა მოხდეს უმცირესობების შევიწროება, არ უნდა მოხდეს მათი დევნა და დანარჩენ კიდერთხევ მეორებ ქვეყნის გადასაწყვეტია. ევროკავშირში გაწევრიანება საერთ არაფერ არანაირად არ არის დაკავშირებული რაიმე სახის პოლიტიკის გატარებასთან მართლმადიდებელი ეკლესიის წინააღმდეგ, ვინაიდან პირიქით ევროკავშირში გაერთიანება კიდევ უფრო მეტ დაცულობას სთავაზობს მართლმადიდებელ ეკლესიას. რატომ? იმიტომ, რომ დასავლური ცივილიზაცია ეფუძნება რამდენიმე ფუნდამენტურ ღირებულებას. ეს არის თავისუფლება, ეს არის თანასწორობა და ეს არის საკუთრება. ეს სამი ფუნდამენტური ფასეულობა უნდა იყოს დაცული იმისთვის, რომ ამ ფუნდამენტებზე, ამ ღირებულებებზე აიგოს პოლიტიკური და სოციალური სამართლებრივი სისტემა. ერთადერთი სისტემა, რომელიც შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს ეკლესიას და უშლიდეს მის არსებობას და მის ამ ქვეყნის განხორციელებას ხელს, არის ტოტალიტარული სისტემები, მათ შორის აი თანამედროვე რუსული პუტინისტური ტოტალიტარიზმი, რომელიც პირდაპირ ანგრევს საფუძვლებს ეკლესიისას და ახშობს თავისუფლებას.